მოგესალმებით, ბატონო თორნიკე. Მადლობა გადაცემაში მოგესალმებით. მონაწილეობისთვის. საუბარი უნდა დავიწყოთ ბოლო დღეებში გავრცელებული ცნობებით, რაც გულისხმობს საქართველოსა და ევროკავშირს შორის ელექტროენერგიის წყალქვეშა კაბელის პროექტის დაფინანსებას. საუბარი დავიწყოთ როგორც ამ ცნობის ერთგვარად შინაარსობრივ ნაწილზე, თუ რას გულისხმობს ეს ელექტროენერგიის გადამცემი წყალქვეშა კაბელი და ასევე თუ რა როლი და ფუნქცია, რა როლსა და ფუნქციას შემატებს საქართველოს ეს სიახლე. Na. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Ну, მოიხსენებათ ახლა, ну, ზოგადი პატარა შესავალი გავაკეთოთ. Საქართველოს რესურსები საკმაოდ ღარიბი ქვეყანაა. Ჩვენი მთავარი სიმდრე არის ჩვენი გეოგრაფია და ესე ვთქვათ ადამიანური კაპიტალი. Და გეოგრაფიდან გამომდინარე, საქართველოს ჩვენ რო შევხედოთ ახლა უახლეს ისტორიას, საქართველოს გაძლიერდა და დაიბრუნა ფუნქციები და ესე ვთქვათ სოფლიო რუკაზე დაბრუნდა, მას შემდეგ რაც დაიწყო თავისი აი ამ პოტენციალის გამოყენება სწორედ. Scăpăte Bakotvilis J-Hadis proiecte, Anhorcielt, Bakotvilis Erzenumis proiecte. Orives proiecte, Ritalim, Șomon, Cacatulos Gavlit, Miedine, Bamsoplio Bazarze, Naftovidan, Gazi. Bakotvilis Erzenumi, Jackie de Imedia, Bogom de Gamukne, Budeari, Misi Potențiali, Misi Mișovit, Gazi Mieco de Ba, nu, Chuen Teritoriis Gavlit, Schati, Azerbaidjan, Gazi Mieco de Ba, Europa, Sapernes de Italia, Atkondes, Europis, Sakmarisiaris, Magram, Cacatulos Twist, Sakmarisiarum, Cacatulum, Sheidino, Sakat, Seriozul Potențialida. Amiti mai საქართველოს რაღაცნაირად მიებას ევროპას დასავლეს გახდეს მისთვის მნიშვნელოვანი. Იმიტომ რომ პატარა სახელმწიფოს ყოველთვის ჭირდება რაღაცა ფუნქცია, რომ იყოს მნიშვნელოვანი დიდი თავის დიდი მეგობარი სახელმწიფოების პარტნიორებისთვის. Და თუ ამას დაემატება ახლა აი ახალი დამატებით ფუნქცია ეს კაბელი, რომელთაც მოხდება ელექტრომომარაგების კაბელი, ეს კიდევ რა თქმა უნდა ჩვენს ფუნქციას ზრდი. ჩვენი გავლით ესე თქვა მიდის კაბელი დასავლეთისკენ, ხო? Ai, ეს არის სწორედ ჩვენი კოზირი, რაც უნდა გამოიყენოთ ბოლომდე, იმიტომ რომ საქართველოს მეხსენებათ, ნუ მდებარეობს შავი ზღვის აქეთ, ბათუმში ის ყველაზე უკეთ იცით, რა თქმა უნდა. Და ევროპა არის, გვინდა თუ არ გვინდა, ესე თქვა, ჯერჯერობით შავი ზღვის იქით და ჩვენ ევროპაზე უნდა გავჭრათ აი ეს ხაზები სწორედ. Რა ვიცი, ეს იქნება მილსადენი თუ კაბელი თუ სხვა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დაუკავშირდეთ მაქსიმალურად ეკონომიკური, ენერგეტიკული სავაჭრო ყველანაირი გზებით კორიდორებით უნდა დაუკავშირდეთ ევროპას. Იმიტომ რომ ეს არ ამხოვოდ ესე თქო ეკონომიკურად არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ასევე პოლიტიკურად და უსაფრთხოებით თვალსაზრისითაც. გამეორდები პატარა სახელმწიფოს, არ შეუძლია ესე მარტივად საკუთარი თავის დაცვა, მამდა შეიძინოს მნიშვნელოვანი ფუნქცია თავისი დიდი პარტნიორი სახელმწიფოების თვალში. Გავხსენოთ ისევ და ისევ 90-იან წლებში საქართველო იყო შეიძლება ითქვას თითქმის მიგდებული და აღორძინება ჩვენ ქვეყნის იწყება მოგვიანებით, როცა ჩვენ ამ ფუნქციის გამოყენებას ვიწყებთ. Და ეს ფუნქცია არ დასრულებულა, ბოლომდე ამოწურებულა, ამოწურული ცხადი არ არის. დიახ, თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთის ხრო მნიშვნელოვანია სხვადასხვა პროექტით დაახლოება ევროკავშირთან, თუმცა ასევე საინტერესოა პოლიტიკური დაახლოების კუთხითაც მიმოვიხილოთ, თუ რა ხდება პოლიტიკურ ველზე, პოლიტიკურ კლასში. ერთის მხრივ შევაფასოთ ევროპის პარლამენტის ბოლო რეზოლუცია და ასევე სანქციების დაწესების მოთხოვნის დოკუმენტი და როგორ რი კავშირი იკვეთება ამ პროცესებს შორის, როდესაც ერთის მხრივ საუბრობთ საქართველოს პოტენციალზე, სატრანზიტო დერეფნის გამოყენებაზე და მეორე მხრივ რა ხდება პოლიტიკურ ველზე და როგორია ზოგადად პოლიტიკური ნარატივი დასავლეთის და ევროკავშირის მიმართ. ხო, ნუ რა შეიძლება ფუნქციებს, ესე ვთქვათ, და კორიდორებს და პროექტებს, ამას ვერანაირ წაგვართმევს. ეს ალბათ განხორციელდება ყველა ვარიანტში, მაშინ დარწმუნებული ვარ. Ура ჩეხება ახლა სანქციებზე საუბარს. ეს გამოწეული არის მეხსენებათ ქვეყანაში შექმნილი, ну, მოდი ესე თქვა, არასახარბიელო პოლიტიკური მდგომარეობით, რომელსაც ახლავს უამრავი სპეკულაცია, ემოციები და ასე შემდეგ. სანქციები დაწესებაზე თუ მიდგა საქმის სიტყვაზე მაგალითად ივანიშვილის წინააღმდეგ, ამას ევროპარლამენტი რა თქმა უნდა ვერ გააკეთებს. ამას აკეთებს უკვე აღმასრულებელი სტრუქტურები აკეთებენ და კონკრეტული მთავრობები და ასე შემდეგ, მაგრამ ამას შეიძლება კონკრეტული რაღაც საფუძველი. საფუძველი ახლა რის გამო დააბონ სანქციები? ივანიშვილზე არსებობს რა თქმა უნდა რაღაც შეკითხვები, მაგრამ საქმის როცა მიდგება, მას ვერ დაუმტკიცებს ვერავინ ესე მარტივად, რომ ერევა ქვეყნის საქმიანობაში და სიტყვაზე, როგორც დაძლებენ ხოლმე კომპონენტები საქართველოს გადაახვევინა პროდასალური კურსიდან. ასე რომ ჯერჯერობით ეს ყველაფერი ჩება საუბრად, არანაირ ესე თქვათ მარტივად, ესე თქვათ, მე მგონია ასე სანქციებამდე საქმე არ ვიღა, იმიტომ რომ სანქციებს როცა ადებენ, ამას ახლავს კონკრეტული მიზეზი, რომ ამ ადამიანმა რაღაცა დააშავა და რომ საშავებს სიტყვაზე ივანიშვილი, ну, ამის ეჭვი შეიძლება პერს არ ვქონდეს, რა თქმა უნდა.
ამის დამტკიცება ეს მარტივი არ არის, ეს ერთი. ხა მეორე კიდევ რა შეიძლება იქცეს საფუძვლად სანქციების დადებას. Ro, avem gustet să xmareba omșii. Iți brăldeba să șirat gaiș magram. Am îți câte sebele ba zara naieri arcanți. Da, loi curodat spengoni es. Are ține ba știți cuva. Sorry, dacă uși brăldebi să amu gane ba. Îmi tonom. Uzda bus pa tora peri arci de ba gustet să. Omșii să capte uzda xmare ba zara naieri. Da, ar va ce ne xlar. Om tismo indo mos bertuan cu să capte uzda urmă nu da. Xmare uzda capte naieri gustet. Ara perși arci de ba. Gustet ez da xmare ba. Să omș. Gerger obiteș. Aris. Aras moțodebi. Romlebiș gamoțodebi să capte uși. Arsebuli, sudi pita pentru că politicurile de gomare au putut întoru. Ertete prezidenti copili, cicheșia, es situația ars pasă pe dinere, spira da, dar smis mă unchleb, mă gream asta e ara pe dinere, sara nerad, martul partia sindor. Mas, mat sulat sarundat, arundat, tavizrozi, sakașuli, sak ciamoslo, n-am dilat, da, ruca, sakașuli, sine am de sak nebi, aridzra, mengoni, es mizindaci cu gamuțovliro, is arciamosuli, o sakartul și magram, mai în ciamovida, ruca ciamovida, nu merem buhtat, matat schadia. Sagașul este debatim rebeli, doar. Oborote bășoris, naclebe un aiecet. Arna un naclebe debatim rebeli, tan nu debatim rebeli. Hoda aiecet este schadie, dar este psihologic ori solid, este un lucru ceul de unda. Mei medii maxrovez, gani muhteve, este cum are oba, mi-e pira admin, doar gai cu anul uțhoece, ca ușor, sam cu anul uțhoece, mi-e pira damas, mi-e vesel, mi-e magram, nu, a fost paroba sa, a fost motivul viax, proves argake, tot ce ergi robit, hoșin, hoșin, picrovin albatro, rugorski ceva uțhoece, grevit gana, hleb, sau is. Politicul საქმიანობას განაახლებს თავის განცხადებებს და ზიანს მიაყენებს საქართველოს მთავრობას და ასე შემდეგ. Ბატონ თორნიკე, ასევე როდესაც საუბრობთ ევროინტეგრაციის გზაზე და იმ მნიშვნელოვან პროექტებზე, პოტენციალზე, თქვენ აღნიშნეთ, რომ ამას ვერ ამინდა ვერაფერი წაართმევს ქვეყანას და ერთ-ერთი ქვეყნის პოტენციალის წარმოსაჩენად საუკუნოვან პროექტად იყო შეფასებული ანაკლიის პორტის პროექტს ვგულისხმობ, რომელიც წესით და რიგით, როდესაც დაიწყო მშენებლობა, უკვე ამ მოცემულობისთვის დიდი იყო შანსი, რომ დასრულებული იქნებოდა და ის უკვე შეძლებდა გემების მიღებას, თუმცა სამუშაოების დაწყებიდან მალევე ეს პროექტი განხეთქილებისა და პოლარიზების საგანი გახდა. Ბუნებრივია, ჩვენ საუბრის დროს სამართლებრივ დეტალებში ვერ შევალთ, თუმცა მნიშვნელოვანია შევაფასოთ ასევე ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის პროექტის პორტის არსებობის მნიშვნელობა, რატომ ვერ მოხდა, მოხერხდა მისი ბოლომდე მიყვანა, რა ხელშემშრელი ფაქტორები იყო თქვენი შეფასებით და ერთგვარად ამ პერიოდის განმავლობაში და ამ შეცვლილ გეოპოლიტიკურ ვითარებაში რა დაკარგა საქართველომ ანაკლიის პროექტის ვერ განხორციელებით ამ ეტაპამდე? Ну, ამ პროექტს ახლა უამრავი რაღაცა სპეკულაცია და შეთქმულების თეორია. Mă pikrov proiecti chai shadow pro shida politikuri dapirispirebis gamo, de khla detalebshi ma damets. Ar charmadvebi martivi ese tvkat amis mikhodra rasgulisqo, gasvi avsenot vindga im proiektis ugan, anaklis proiektis ugan da akve samatlianovistvis unda aginishnos rom rogorc me akhsos im konsortsiums, anaklis konsortsiums, randejerme gadavodes padoro muezi da garedan da finanseba da chven midivart ak qolaze zainteresu sakitkhamde. Vinci da vin iqo mzadro chaedo anaklis proiektchi puli. Me dartsnebuli var машин серьёзно америкул კომპანიებს რომელთა უკანაც მითუმეტეს თუ იდგებოდა ამერიკის სტავრობა რომ მოენდობებინათ ფული ჩადება ანაკლიის პროექტში ეს განხორციელდებოდა საქართველოს სტავრობას რომ დაუშვათ რომ მოენდობებინა პროექტის ჩაშლა ამერიკას იგი წინამდებოს ვერ გაუწევდა როგორ ჩანს იმ ეტაპზე ამერიკა არ იყო დაინტერესებული ისე სერიოზულად ამ პროექტით და სხვა ის უნდა ჩაედო ფული გავიხედ გამომხედოთ ალბათ ჩინეთს ხო იდეაში და ჩაიშალა შესაბამისად ეს პროექტი იმ ეტაპზე მითუმეტეს რომ დაემატა ამას შიდა პოლიტიკური სამწუხაროდ ინტერესებით რაც ახლა მოქმედებს ძალიან ხშირად ისეთი პროექტებზე, როგორც ანაკლია არის, ხო, რეალურად ესე აღმოჩნდა, რომ იმოქმედა ამაზე. Და ყველაზე კარგი გამოსავალი პრინციპში არის სწორედ ის, რომ საქართველოს დარჩეს 51%, როგორც გაცხადდა ახლა ხან ამ პროექტის, ანუ ეს პროექტი იყო საქართველოსი და ვერცერთმა ისე თქვა სხვა სახელმწიფო ვერ გამოაცხადოს პრეტენზია პროექტი მათია და ეს მოხსნის ყველა შიში და ყველა რაღაცა შესაძლო გართულებას, რომელიც შეიძლება არსებობდეს. Ну идеальный вариант იქნება ცხადია 51% საქართველოს სახელმწიფოს დაარჩენი, რა ვიცი, ამერიკას, ავი, ინგლისს, გერმანიას, თურქეს და ასე შემდეგ. ეს იქნება რა თქმა უნდა იდეალური ვარიანტი. Ну ცოტა ჩინეთსაც ავტომატს არ ეხება. საკონტროლო პაკეტი თუ არ იქნება, ამაში პრობლემას ვერ ხვდება ნამდვილად. ეს რაც შეეხება იმას, რომ ეხლა უკრაინის ომმა გამოაჩინა ძალიან კარგად, რომ ეს პროექტი საჭიროა, ну ეხლა როცა ეს პროექტი თავის დროზე დაიძრა და მე ნუმერე გაჩერდა დროებით,
mașini nu წარმოედგენ და იმას ასტატრიალდებოდა უკრაინაში, ხო? ამის წარმოქმნა მაშინი ყველაზე უფრო ცუცის მარში საბოთ არ შეიძლება არავის მათ შორის არც უკრაინაში. შესაბამისად, ეხლა კი დგას ამ პროექტი საჭირო უფრო აქტუალურია. Მე სამწუხაროდ ვარაუდობ უკრაინაში ომი საკმაოდ სერიოზულად გაიწელება, მერე გაიწელება, რა თქმა უნდა. Ну, ესე მალე არ იქნება უკრაინის აღდგენაც. Ასევე ალბათ რუსეთი იქნება კლავად საკმაოდ დიდხანს მოქცეული ეკონომიკურ პოლიტიკურ იზოლაციაში. შესაბამისად, ამ პროექტის განხორციელება ცოტა გვიან იქნება, მაგრამ ბოლომდე დაგვიანებულებად არ იქნება. Თუ მალევე დაიწყო მისი მშენებლობა და ეხლა თუ ჩაიდო ფული, ესეთ ეხლა 21 საუკუნეა და არ დაჭირდება მას ეხლა დიდი დრო არ დაჭირდება მაინდამაინც. Როგორც თბილისის ქუჩა ჭირდება ხოლმე. Დიდი დრო, ალბათ თქვენ ისიც, იმედი ამდენი ანაკლიეს არ დაჭირდება. Ბატონო თორნიკე, თქვენ აღნიშნეთ, რომ საუკეთესო ვარიანტი იქნება ეს 51%-იანი პროცენტი, როდესაც იქნება სახელმწიფოს და ვთქვათ 59%-ის მფლობელი სხვა წარმომადგენელი, თუმცა ამ იდეას და ინიციატივას გამოეხმაურნენ ანაკლიის განვითარების კონსორციუმის გუნდი და მსგავსად პროექტის მსგავსად განხორციელებას წარმატება არ უწერია მსგავსი შინაარსი გააჟღერეს. ერთგვარად საინტერესოა რა მოხდება თუ კი ამ შემთხვევაში ამ პირობებით ვერ განხორციელდება პროექტი. თქვენ აღნიშნეთ, რომ მოსალოდნელია ომი გაიწელოს, ასევე რუსეთის იზოლაცია ეკონომიკური მიმართულებით. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოახერხოს საქართველოს ამ შესაძლებლობის გამოყენება და ასევე თავდაპირველად როდესაც იყო პროექტზე მუშაობა, ერთგვარად ახსენებდნენ ხშირად რუსეთის და ჩინეთის ინტერესებს. ამ შემთხვევაში აშენების პროცესში თუ კი დაიწყება ანაკლიის პორტზე მუშაობა, როგორი დოზით იქნება რუსული საფრთხე მოსალოდნელი ამაზეც რომ გითხრათ. Კიდე ხა პროექტის განხორციელების გამო ხა უშუალო ომი დაიწყოს, ეს არ მგონია. Მე საერთოდ არ ვიზიარებ იმ შეთქმულების თეორიას, ეს პროექტი ჩაიშალა თავის დროზე რუსეთის მხრიდან ზეწოლის გამო. ერთი მარტივიზის გამო არ ვიზიარებ. როცა რუსეთს არ აწყობს რაიმე პირდაპირ ღიად იმუქრება ხოლმე. რუსეთი პირდაპირ ღიად იმუქრებოდა მაშინ, როცა დღის წესრიგში დადგა ბაქო თბილისი ჯეიჰანის პროექტის განხორციელების საკითხი, პირდაპირ ღია ტექსტებით იყო მუქარა. ეხა ანაკლიის პროექტის გამო მუქარა მე იქიდან არ მახსოვს, არანაირი სერიოზული განცხადება არ მახსოვს, არამხოლოდ ოფიციალური პირების, არამედ რა ვიცი, პოლიტოლოგების მხრიდანაც კი არ მახსოვს ამ წლის პროექტზე რამე კასრი განცხადება. შესაბამისად, ეს ისე და ისე მე ვრჩები ჩემაზე, უფრო შიდა პოლიტიკურ თემებში ეწირა და შეეწირა იმას, რომ ნუ ამ იმ ეტაპზე მე მგონი ადამიანს ესეთი სერიოზული დაინტერესება ამერიკის მხრიდან შეიძლება არ იყო, იმიტომ რომ შეიძლება ელემენტარულად დაითვალეს და გავუსწროთ მაშინ სხვა ვითარება იყო არ მიმდინარეობდა უნი უკრაინაში, შეიძლება დაითვალეს და თქოს რომ ეხლა ან იქნება ეს პროექტი მონგებიანი, ან არა, ან ამოიღებს ჩადებულ ინვესტიციას, ან არა და ამიტომაც გაჩერდა მით უმეტეს შეახსენებს ფოთის პორტში, ფოთის პორტის გაფართოება, ესე ვთქვათ, აპგრეიდში ჩაიდო, მაშინ დიდი თემაზე მიდიოდა საუბარი და მუშაობა, როგორც მე ახსოვს, ერთ-ერთი ამერიკული კორპორაცია ფოთის პორტში ჩადო საკმაოდ დიდი ფული მის განახლებასა და ესე ვთქვათ გაფართოებაში. Სამწუხაროდ კლავ ინტერნეტის ხარვეზის გამო ვერ დავუკავშირდით ბატონ თორნიკეს, საუბრობდით თორნიკე შარაშენიძესთან, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტთან, საქართველოს სატრანზიტო დერეფნისა და სტრატეგიული მნიშვნელობის პოტენციალის შესახებ.